საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში შრომითი ეფექტიანობისა და მოტივაციის გაზრდის მიზნით ფსიქოლოგიური სერვისის კაბინეტი გაიხსნა. სპეციალისტი მაშველებთან ჯგუფური თერაპიით, ასევე ინდივიდუალური კონსულტაციებითა და ტრენინგით იმუშავებს. მიზანი სტრესთან გამკლავებაა. ყოფილა შემთხვევები, როდესაც ადამიანი აღმოჩნდა შენი ახლობელი, შენი მოგვარე. ელიზბარ კოპალიანი, თათუშეთის, ტყიბულის, ლაგოდეხის, ბორჯომის და კიდევ ასობით ტრაგიკული მოვლენის მონაწილე. 11-წლიანი სამაშველო ისტორიით. ზოგს მაგალითად ჭამის სურვილი ეკარგება, ზოგს თქვათ აწუხებს ხამით მსგავსი შემთხვევები შეიძლება გაახსენდეს, იმიტომ რომ ემოციურად ძალიან მძიმეა. მამა, მეუღლე, შვილი პროფესიით მაშველი ვარას წოწონავა, 19-წლიანი პროფესიული გამოცდილებით. არის სიტუაცია, რომ დაგიკარგოს ადამიანი და დინარი მწაიღოს და ვერ იპოვო რა. სიზმრები, კოშმარები, მთელი ერთი ამბავი და ვნანობდი კიდე, იყო ესეთი სიტუაცია, რომ ვერ ვიპოვე, როცა ყოველთვის შედეგად ვერ ვიპოვე და მიტერია კიდევაც. კობა ბიჩინაშვილი 20 წლიდან პროფესიული მისიით მყვინთავი მაშველი. ჩვენმა უფროსმა თაობამ ჩვენს ჩამოგვაყალიბა როგორც ფსიქოლოგები, ესე რომ ვთქვათ, ეხლა ახალი თაობა ვინც მოვიდა, ვცდილობთ დახმარება გავუწიოთ. ისტორიები, რომელსაც ქრონიკის კამერასთან იხსენებენ, მოგონებების მცირე ნაწილია. ისინი ვისხოლშით საგანგებო ვითარებისას სხვები სიცოცხლეა, ამბობენ, რომ პროფესიამ სტრესთან ერთად ცხოვრება ასწავლა, თუმცა კადრები მეხსიერებიდან არასდროს იშლება. თავი დრო დავიწყე მუშაობა და ფსიქოლოგიც უმყოლო და შეიძლება უფრო ისეთ ადვილად გადამეტანეს ყველაფერი. ცხოვრება 19 წლის მანძილზე, რაც გადამხდენია, ასე ვთქვათ, ცუდი თუ კარგი, რა ვიცი, როგორ დავარქვათ ამას ყველაფერს, ალბათ ყველაფერი მაგის არის რა. საგანგებო სიტუაციების მართვის ამსახურში ყველა თანამშრომელს აქვს ისტორია, რომელმაც მათში გარდატეხა მოახდინა. აქამდე პროფესიულ სტრესთან გამკლავების უნარებს თაობებს თავად ასწავლიდნენ. ამიერიდან მაშველებთან ჯგუფურ თერაპიაზე, ინდივიდუალურ კონსულტირებასა და ტრენინგებზე მუშაობას პროფესიონალი ფსიქოლოგი იწყებს. კაბინეტის ფუნქციონირება იქნება ძალიან კონფიდენციალური. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ფოკუსირებული იქნება უშუალოდ კონკრეტულ კლიენტზე, ანუ ამ შემთხვევაში მეხანძრე მაშველზე, მათ კეთილდღეობაზე და მათ ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაზე. საგანგებო სიტუაციების მართვის ამსახურში შრომითი ეფექტურობისა და მოტივაციის მიზნით ფსიქოლოგიური სერვისების კაბინეტი დღეიდან იხსნება. იმისთვის, რომ უმძიმესი პროფესიის წარმომადგენლებმა სტრესთან გამკლავება პროფესიონალთან ერთად დაიწყონ.